სერმა ეკამ გაგვახსენა თამაზ ყვაჭატირაძის ბოლოს სიტყვები უფრთხილდეთ თუ გაუფრთხილდეთ საქართველოსო. აღარა რაღაც იცით აი სერი რომელიც გაუფრთხილდება თავის მონოპოვარზე. ცუდ დღეში ვართ. აი ხა შეიძლება გულუფრთხილოდ გამომივიდეს საუბარი, მაგრამ სოფელი არ იყო თაკო, სადაც თითქმის ყველგან იცი არტისტების და იმეების ნიჭი გამოვლინდებოდა სასკოლო ოლიმპიადებზე. აი ხა აჭარის ტელევიზიას შემორჩა ეს ტრადიცია ასაინდან. მოდის სხვადასხვა რაიონებშიც კი დადიან და იქაო სასოფლო ანსამბლებს ამღერებენ, ანა აცეკვებენ და რაღაცა იყო იცი, რომელიც აი მართა ახლა მე აღფრთოვანებული ვარ. 5800 საგალობელი ყოფილა საქართველოში ჩაწერილი. ნებისმიერ ერს შეშურდება ხალხო, ნებისმიერ ერს. ერთი რუსული ფილმი ფილმს უყურებდი, რაღაც აი გლობალურ პრობლემებზე იყო საუბარი და ბოლოს იყო ქართული საგალობელი. ახ საგალობელზე გამახსენდა, მე სტუმრები მყავდა ახსოვს ჩამოსული და მიუყვანე კონსერვატორიაში ბატონ კუკური ჭოხონელიძეს. ბატონ კუკური იყო ფოლკლორის კათედრის ხელმძღვანელი. ჩვენ ყველა ვიცით, რომ ის დამოუკიდებლად ბატონი კუკური ჭოხონელიძეა, ძალიან კარგი და დიდი ქართველი და თუ ვინმე მარიცით, ეს გახლდათ თამრიკო ჭოხონელიძის მამა. არაჩოლებრივი პიროვნება და შოკში წავიდნენ ახსოვს. აი გაოგნებულები წავიდნენ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. Ну, მე მახსოვს მათი თაბაშტილება, რატომ ვამბობ. თვითონ ბატონ კუკურის ეს ჩაწერილი ქონდა ზუსტად აი ამ მოგზაურობების დროს. მართლა. ფოლკლორული სიმღერები ქონდა, ну, წარმოუდგენელ ფორმაში იყო მაშინ და უშურველად, ну, პირდაპირ აი ლექცია თან ვასმენიებდით და შოკში იყვნენ. ესე იყო მახსოვს რეზოს ყავდა თაბუკაშვილს ჩამოყვანილი ჩვენთან სტუმრად, მამას და რეზოს სტუმრები იყო ჯანსუღი და რეზო მასპინძლობდნენ არქეოლოგებს და ხო წარმოგიდგენიათ ეხლა ორი ჭალებში ვიტყვი, ორი მატრაკვეცა, ასე ვთქვათ, ქართველი როგორ მოიწონებდა თავს თარიღით. იმიტომ რომ ხა იტალიელი ვერ უნდა გააკვირო, ხო? მე მინდა ვიცხრათ, რომ გაოგნებულები წავიდნენ თარიღით გაოგნებულები. იმიტომ რომ მაგალითად ოპიზრის ჭედურობა რომ ვანახეთ, რატომ ვთქვი მე? Ну, машин შედარებით ბავშვი ვიყავ და რენესანსი იყო აღმოსავლური რენესანსი. შედარებით ბავშვი ვიყავ და მე ასე ვთქვათ, მანდობდნენ და ოდესაც აი მაგალითად ოქროს ფონდში გაგვიხსნეს მაშინ მახსოვს სპეციალურად დააცვით იმით შეგვიყვანეს ხოლმე და ინახათ პროფესიონალები იყვნენ ესენი. ძალიან საინტერესო არქეოლოგები. მახსოვს თუ არ მეშლება ფლორენციის დელეგაცია იყო ძალიან და სხვა ჯერ თარგმნელიც იყო საინტერესო ქალბატონი ლუიზა, ძალიან საინტერესო ქალბატონი და მახსოვს მე ვახლდი აი ამ ყველაფრის სანახავად. და ნუ მეც სიამოვნებით გაფაციცებით ბევრი რამ არც მე ვიცოდი მაშინ თქვა და მნიშვნელობა აქვს, როცა ჩვენ გიდი გახლავს ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მე მახსოვს რა შოკში ჩავარდნენ ბექა ოპიზრის გამო. მასე ამბობენ აღმოსავლეთის რენესანსის თარიღი, ჭედურობის თარიღი უსწრებს ბატონებო იტალიას. რენესანსის გაუსწრებს. უსწრებს. რატომ ვამბობ? რამოდ განძის საქმის კურსში ხალხი უნდა იყოს, ჯერ წულკიანი კი არა. ეს რა кайგაა? წულკიანი ხალხი ჯერ ამ ყველაფრის როგორ უნდა ბედავდეს, რომ ავიწროვებდეს თანამშრომლებს? ისინი არიან წლების მანძილზე ამ განძის მცველები. ამ განძის მცველები არიან. მე ძალიან არ მომეწონა რყევა აი ამ თანამშრომლებისა. უსმენთ ეს ეროვნული მუზეუმის ხელმოწოდნეები მე თვითონ გავაკეთეთ, იცი შენ სამართალმა აქცია გავაკეთეთ სპეციალურად. ძალიან არ მომეწონა, რატომ იცით? ეს ხალხია მცველი წლების მანძილზე იმ საგანძურისა. და გაუშვეს სულ ამ საგანძურის მცველი მიგონიათ. და იმის გადატანა, როგორ ეკლესიაშიც მაბადეთ, ნუ დავიბნევით რა. ჩვენ დღეს სახელმწიფო არა გვაქვს. ესებუებით გამოტენილი სახელმწიფო გვაქვს. ერთი ესებუა დაჭირდება, რომ ხახული აგიორთქლონ. და მერე კაცმა, როგორც ეხლა არ ვიცით, ის მილიონები ვინ გაიყო, რომელმა სახელმწიფო ჩინოვნიკმა
გააკეთებინა ის ესებუას ჩვენ ეს არ ვიცით. ისი არ გვეცოდინება იმ ჭედურობის და იმ განძის გამტანი, მაგათეთ ვინ იქნება წილში. და რომს არ იყვნენ, არ მაინტერესებს საერთოდ ეჭვით ლაპარაკი არც მე მახასიათებს. უბრალოდ არა და მორჩა. ეს ჩვენი უფლება, ჩვენ ვართ ხალხი, ვართ მწველი ამ ყველაფერსა. მე მეხსენება არ ვღალატავს, ქუთაისის გუბერნატორმა გაიტაცა ხახულის ხატის უმნიშვნელოვანესი ფრაგმენტები. გაიტაცა ის ჩინონიკა. ეს არის, როგორ გითხრათ, ჩვენ აი აქ ჩანს, ჩვენ სამშობლოს დაცვას ეხლა შევძლებთ თუ არა? ჩვენ საკუთარი ოჯახების დაცვა შევძლებთ თუ არა? რა არის საკუთარი ოჯახის დაცვა? მართლა რა არის? ჩვენი შვილი შეერი რო ყავდეს, იმიტომ რომ ადგილი ვერ მიუჩინე ჩინოვნიკს, რა კაცი ხარ? რა კაცი ხარ, რომ ვიღაც ჩინოვნიკი შენი შვილის ფულს იპარავს და შენ საარჩევნო ყუთთან ვერ მიხვდარ ხარ, რომ ის ჩინოვნიკი არ უნდა აირჩიო? ვინ ხარ შენ? აბა შენ შვილს როგორ იცავ? მე უნდა დავიცვა? ესე სწორია. მარტო მე უნდა დავიცვა? არა. ჩვენ ჩვენი ოჯახები ჩვენ უნდა დავიცვათ. ვისაც გნებავთ, კაცო, ხმა მიეცეთ, ოცნებას არ მიცეთ, ესენ უნდა გაიყარონ, კაცო. აი მე, აი ეს მე, ეს ბიჭი რო არის ის. ჩვენი ოჯახის გამძარცველები უნდა წავიდნენ. თაკო, მაპატიე, დაგახსენებ ერთ მე ერთხელ ვიყავი აი მაშინ იყო, კოჯოში იყო, უდედმამოთა თუ რაღაც ბავშთა სახლი იყო. და სტადიონზე თამაშობდნენ და ვიჩექი და უყურებდი ამას. სამართლიანობის განცდა ჰქონდა ყველას, ვინც კი აი ამ თამაში სწავლობდა თუ იზრდებოდა და ეს ბიჭი ეს ირაკლი ყოფილა აიმიდან, რა ქვია, რა ხსეძახიან დამავის და ამას ბავშთა სახლში გაზრდილი ვარო მე და ბევრი. აი ეს მეზობების ის რა ეს მაწვილი იმ დღეს რომ გამოვიდა. მაგი არის ეროვნული გმირი, პროტესტანტია, მოწოდებით შინაგანი, ვერიტას უსამართლობას. ქართველებს მე საუბარი ამით არის, ჩვენ ვერ ვიტანთ უსამართლობას და ნუ აი და ხალხო უსამართლობას. არ შეეგუოთ რო გზარცვავენ, აქ შეეგუოთ. ეს რაღაცა გარჩევები თუ რაღაცა სისულელეა. არ უნდა დამთავრდეს. უკაცრავად გასარჩევი, მტერს მოდით რა მტერს გაურჩიოთ. მტერს გაურჩიოთ საქმე და რატო ვის აღიქვამო? მარტივად გეტყვით. ჩემი ქვეყანა ეკონომიკა ყურად რო დაუძლურდება, მე რუსეთის შესაჭმელი ხდება. ადრე თუ გვიანეს. ან ვიღაც კიდე სხვისი, ხო? შესაბამისად, ვინც დამიუძლურებს ქვეყანას, რომ მტრის შესაჭმელი გახდეს, ის ჩემთვის მტერია. აბა მტრობა სხვა რა არის? შეიძლება ჩვენშიც არის. ჩემ ქვეყანას როგორ უნდა უმტრო სხვაგვარად? უნდა ჯერ დაწრიტო. დაუძლურო. გადაკიდო ერთმანეთს, ხო? გადაკიდო ერთმანეთს. ახლა მე გეკითხები. ვინც კვებავს ტროლთა ქარხანას? ვინც ეკონომიკურად ანადგურებს ჩემ ქვეყანას? ეკონომიკურად განადგურებული ქვეყანა არის ლეიკემიით ბავშვის უფულობა. სიმსივნით დაავადებული ბავშვის უფულობა. ხომ ასეა? აბა, აბა საიდან? საიდან შენ თუ სახელმწიფო ფეხზე არ დადგას, საიდან? ღმერთმა ყველა ქართველი შვილი კარგად ამყოფოს, ხო ხვდებით, მაგრამ რა თქვინდა ჩვენ მაღალი ეკონომიკა იმისთვის რომ ჩვენ ვერ ვიგზნოთ ვინ მილიონერია და ვინ არა რომ საშუალოფენა წამოვიდეს წინ არა საშუალოფენა როგორ წამოვა იმ ქვეყანაში წინ თუ მუდმივად კორუფციონერი მონათფლობელი ოლიგარქი აღმოჩნდა სათავეში აი რანაირად ხომ ეხა მარტივ ფორმულას მე ხომ არ გეუბნები თქვენ ამას მიეცით ხმა არა ეს ჩემი საქმე არ არის მე გეუბნები რომ თქვენ იმას არ მისცეთ ხმა ჩემი საქმე ის არ არის. მე კი ძალიან გამიხარდება რომ გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატი იყოს. მე თავად ადერ პარტია კანონი და სამართალი, მაგრამ არა მე ამას არ ვამბობ. არა. მე ვამბობ. ვინც ჩემს ქვეყანას აუძლურებს? ვინც ხალხს აშიმშილებს? ვინც არაცრა? ვის გამოც კოვიდიანობა ასეთ დონეზე და სიკვდილიანობა უფრო სწორად, ხო? და ვინც მიწასთან და ჩემი სამშობლო მიწაზე და ცემული აბა რა უსროში ვარ უკვე ხო მეტი არაფერი არ ხდება ვინც დასცინის მშრომელ ადამიანებს მათ არ მისცეთ ხმა შევცვალოთ ჩვენ იცით რა ვერ საერთოდ არ მომწონს რა იცით სულ ვამბობ ამას და რაღაცნაირად ვერ მივახციეთ ეს რა უბედურება რომ მოვლენ და მე რეწას ვაღარ უნდა ეს რა სიცხველია რა
შუაზიაში სესია, რუსეთში სესია. უხდება ცვლილება, ხახნო? შეუძლებელია რომ 10 წელი. ამერიკაში კანონით იკრძალება ორ პერიოდზე მეტხანს. შეუძლებელია. თაობაც კი, თაობა რა არის? 5 წელი, ხო? ხუთი იქით, ხუთი აქეთ. ხომ არ თალია? ეხა მე წეღან თქვენს პროდიუსერთან საუბრობდი და ძალიან საინტერესო რაღაცები თქვა. ხანდახან ხომ ფიქრობ ხოლმე რომ მერტო რა კარგია მეთქი რომ იმ აუბედით პერიოდში რომელს ცუდი რაღაცები გვახსენდება კაცო ჩვენ კი არ გვავიწყდება ის უბედურება რაც იქ ხო, მაგრამ შემოქმედებითად გულისხმობ. რაღაცნაირად მაგონდება. აი ეხლა მაგალითად კოვიდის პერიოდი იყო, ხო? არ შეიძლებოდა დავიჯერო? სადღაც მეტი შემოქმედებითი პროექტები წამოსულიყო? მეტი საგანმანათლებლო პროექტები მოსულიყო? არ შეიძლებოდა ამხელა დაფინანსების, აი მაგათა ჩვენ ხარ განათლების სამინისტრო ან კულტურის სამინისტრო, თქვათ კერძო ტელევიზიებიაო ვიღაც მიპასუხებს და მე მენეჯმენტი როგორ კეთდება მე გასწავლოთ, არ იცით? შეგიძლია შენი შენი პროექტით ბარტერი ქვია ამას, ან ბარტერი, ან დაინტერესება, ან მილიონი ფორმა არსებობს. მე თვითონ ჩემ თავს ვეძახი ბებერ ტელევიზიონში, ვხუბრობ ხოლმე. ასე რომ 1000 გვარი ფორმა არსებობს. განათლების სამინისტროს თავისუფლად შეეძლო მაგალითად ეყიდა, რასაც ქვია, რისთვის? ეს ჰაერში გადაყრილი ფული კი არ არის, ეს საგამანათლებლო პროექტი. ამითი ანათლებ ინფორმაციას, აძლევ ახალ თაობას. ასე რომ შენ შეგიძლია ამ კერძო ტელევიზიებთან იგივე ბარტერს ვეძახდით ხშირად, შეიძლება ბარტერი არ დაარქვა და პირდაპირ რაღაცა ყიდვა დაარქვა. მე ხო არ მინდა ჩაუღრმავდი, იმიტომ რომ ძალიან მრავალფეროვანი, ასე ვთქვათ, არჩევანი არის ამ დროს და საგანმანათლებლო პროექტები ყოფილიყო ეთერში და ეს ბავშვები ხშირად რომ შედან სახლში ის ონლაინ პერიოდი რომ გაიარეს, ძალიან საინტერესო საგამანათლებლო პროექტები ქონდათ. მე მაგათ რომ ახსენდება, ძალიან საინტერესო რაცას გეტყვით. მაქვს მკერც მიდებული ქნარი, როგორც მინდა. აი ესე თემა მოვიდა მახსოვს და აა გასაკვირი არ არის, ნუ სახში ყველა წერდით რაღაცნაირად. ნიჭერი ოჯახი. სიმპათიურად წერდით ყველა. და მაჩემ შემოვიდა უცბად. და ესე მითხარო, რასაკეთებ და კუჩ მითხარო. ნუ ხარია ესე მაქვს კერც მიდებული ქნარი როგორც მინდა და ეს ექსი მოკლედ ვთქვი ხმამაღლა და მაინც სხვა არის პოეტი, სახსნილი პოეტი კიდე სხვა რამეა, ეს დაიმახსოვრეთ ბოდიში ლიტერატურა ცოდნეებთან, მაგრამ პოეტი პოეტს სხვაგვარად სხვანაირად გრძნობს რაღაცნაირად და უცებ მითხრა ფრაზასთან გამაჩერა და რა არის აბა ქნარს მაქვს მკერც მიდებული ქნარი როგორც მინდა. ნუ მე აუხსენი ისე როგორც ვთქვათ მაქსიმალურად ეს შესაძლებელი იყო და მეცხრა კი ახლოს ხარო ძაანო, მაგრამ მოდი ახლა მე შენ ძალიან მარტივად გეტყვიო. იცი რა სამბობსო? ხა ჯანსოღისერინა გახსოვს რა ძაანო. მაქვს მკერც მიდებული ქნარი როგორც მინდა, როგორც მე მინდა სიტყვა ისე მაქვს მიდებული ქნარი. როგორც ხოში მაქვს ისე მაქვს მიდებული რითმა, მუსიკა, სიტყვა, აზრი, როგორც მე მინდა ისე ვიყენებ ქნარს. ჩემ სიცოცხლეში მახსოვს რომ მე იმ დღიდან გალაქტიონი წავიკითხე სხვაგვარად. საერთოდ სხვაგვარად წავიდა. და სკოლაში მაინც გვეუბნებოდნენ რომ აი მაქვს კერც მიდებული ქნარი როგორც მინდა და უცებ იცი რაღაცნაირად მივხვდი რომ მართლა ეს იყო. ეს იყო იმდენად ორგანული მისთვის ის ქნარი, რასაც ის ქნარს ეძახდა. ეს ნეირონის ქნარი კი არისო? ვერ შეუმდგარი ნეირონისა. არა, ის გალაქტიონის ქნარი იყო. რატო ვამბობ ამას? საგამაცობა პროგრამაზე საუბრობდით და თამას ყაჭანტირაძემ თავი ამ ერთმა პიროვნებამ ჩვენ რითი დაგვამახსოვრა ადამიანები რომლებიც ვიცნობდით სხვა საკითხია, მაგრამ ვინც მას არ იცნობდა თავი დაამახსოვრა. შეიძლება გეტყვით. დაამახსოვრა ლიტერატურით. მასზე საუბრით, საგანმანათლებლო პროგრამით. თაკო. ნათელს ფენდა ამ პროგრამით. თაკო, რა შეთავაზი გაიხსენე? მე მახსოვს მისი ერთ-ერთი გადაცემა მიზღვნილი იყო ენას გიწუნებო, აკაკი ბრო ვაჟას მისერად ახსნა
ფანტასტიკურად ახსნა და ზუსტად ეს მოვისვენელ ევან ბერზენიშვილისაგან. ძალიან საინტერესო იყო ერთნაირად შეხედეს იმ ფაქტს და იმ მოვლენას. თავისი ენა ვაჟამ შემოუტანა. ეს დიდი სიამაყე იცი რომ შენს შენს რაღაც აი შენებურ ახმას რომ გააცნობიერებს აუდიტორია და საინტერესოა, მაგრამ როსტომი ძალიან საინტერესოა, მაკა ჯოხაძე. როსტომი ძალიან საინტერესოა, ჩხეიძე. მაკა ჯოხაძე, თვითონ წერს გესმით მაკა და ძალიან მაგრას წერს ჯოხაძე და ამას მნიშვნელობა აქვს ძალიან. არის ლიტერატურა, რომელიც ძალიან დიდი ბოდი შეხება, რომ ვიტყვი, მაგრამ მაქვს უფლება, იმიტომ რომ მიყვარს მე ეს სფერო და როგორ გითხრათ ციგნის ჭიას მეძახდნენ ბავშვობაში და ნუ ეხა რა შეიძლება საქმე? ეს შემდგარი მოსემწერალი ცუდი ლიტერატურია. მას დიდი მწერლები არ უყვარს. ერთხელ ვიხუმრე ასევე გალაქტიონზე. მეოთხარი. აბა წაესიეთ ახლა გალაქტიონს მეოთხარი. და დაძდეთ ბრალი მეთქი პედოფილიაში თქო და რა თქვიო ესო? როგორ გაიმეორეო ასეთი რამეო და რა ვთქვი მაგალითად აი ახლა გაგიმეორებთ ტრიკონ. ვიცი ეგ. 13 წლის ხარ? და შენი ტყვია ჭაღარა გულის ზმანება ავი ჩააწყვეთ რიქში 13 ტყვია 13 უნდა მოვიკლა თავი 13 წელი არის არასრულწლოვანთა ასაკი მაგრამ განა შეიძლება რომ ასე გაარჩიო ეს ტრიკონები რა კარგი განა იდიოტი არ უნდა იყოს ესე გაარჩიო თებით რას ვამბო როდესაც დიდ თასავით რაღაცნაირ როგორ გითხრათ ზვავივით მოწოლილი მუზა მოდის. იქ შენი საქმე ფათური არ არის. აბრა და ის მუზა მოანგრია, მოვიდა და იმიტომ ქვია იმას პოეზიის მეფე. იმა რაც იგძნვა მონგრეული ზვავივით რომ მოაწვა ის თქვა. გესმით? და ყველაფერი არ შეიძლება დაიყვანო რაღაცა გვამურობამდე არ შეიძლება დაიყვანო, გესმის? და გრომიცრდება მწყვებაური. და ამიტომ ვამბობ, რომ საინტერესოა ეს საგანმანათლებლო პროექტები. სახელმწიფო უნდა იყოს დაინტერესებული, იმიტომ რომ სახელმწიფოებრიობა იწყება საგანმანათლებლო პროექტების შეგრძნებასთან, არსებობასთან, მის დაფინანსებასთან. თაკო, აი, სულ 4-5 წუთი დამჭირდა და მოდი აი რეალობას შევხედოთ. ეს ის არა ხე ხარიბაშვილი გამოდის და ილანძრება არ მომწონს აი მე გულწრფელი ვიყავი თუ არავსები გუში მომობდი მე ხდებოდა ძალიან კარგად ვიცნობ აჭარას ეზე განიერი მდინარე საქართველოს შეზღვასთან შესართავში ჭოროხი არის ვისაცა მოეჭიდა ჭოროხზე ხიდის აშენებას ერთი ასლანმა გააკეთა ზედა წელში და იყო დაგეკმილი და მე ძალიან კარგად მახსოვს ნარმანია მყავდა აქეთეშ და გაიყვან ხიც მეთქი გავიყვანო ტყუილი თქვა ეს იყო დიდი დანაშაული მეც გეტყვით რა აი სირცხვილია ნაციონალური სირცხვილის დონეზეა რომ გოდერძეს უღელტეხილზე გზა არ არსებობს არ არსებობს გზა ფაქტის გუში ლაპარაკობდით მე ხაი გუშინ ვილაპარაკე თუ არავსებს სამი რაღაცაა და ბათუმის ასაქცევი აი ესე ვთქვა ამრიდებელი ტრაილერები ქალაქში გადის აკეთებ და დაამთავრეთ რა აი ხა მართავ ბრაზდები ისეთ აღშფოთებული ვარ ის დოქებია თუ ხოთნებია თუ რაღაცას რო ეძახიან თუ ყანწები არის რიყეზე სირცხვილი ამუშავეთ რა. ჯო იმან გააკეთა კარგი ნუწყევლი. ჯერდი კაც არ ეკადრება რომ წყელოს და ლანძღოს წინა ხელისუფლება. არ ვიყავი მე წინა ხელისუფლების მე-15 და მეც ვაკრიტიკებდი რა დროის ესაა მეთქი, მაგრამ რო უყიდები? თქვენ რამე გააკეთეთ? არ არის სწორი ეს, იცით აი ისევ შურზე და ისევ დესზე და ისევ აი და დაპირისპირებაზე მიდიან და არ არის 2,3,800,000 ვარ და იცით რა აჯობე რა აშენეთ მეტი თქვენ მეტი აშენეთ
გიგი უღალავს, მე რომ ვაკრიტიკებდი, იმას არც ერთი არ ცნობდით მას ისე, როგორც მე ვიცნობდი და ჯუ გააკეთე თქვენ უკეთესი. იმან პლეხანოვი მაინც დატოვა და ნახევარი თბილისში შეცვალა და უღალავა. ჩანდაბას უვაკინებდი, უვაკრიტიკებდი, მაგრამ ჯუ გააკეთე. რაღაცა გააკეთეთ უკეთესი. არაფერს არ აკეთებენ, თაკო, არაფერს არ აკეთებენ რა. რო მიხვალთ ხუთთან ადამიანები, უნდა გავიხსენოთ. ცხრა წელია მოსულები არიან. მეათე წელში შედიან. სიკვდილიანობა, უბედურება, შიმშილი. მარტო ეს თაკო. გამწარებული მოხუცები, გარეთ 150,000 ბავშვი შიმშილობს, ხალხო საქართველოში გაეროს მონაცემით. ვაიმე მე თო რა სიცხვილში ვარ, რა სიცხვილში ვარ და მილიარდელი ყავს სათავეში და ვილებს იშენებენ ძალიან სამართლებრივია. ხო და აი ამ განწყობით მივიდეთ. არაფერი შევცვალოთ რა, რომ ეს უბედურება წავიდეს, ნუ რაღაცა. სტაგნაცია, უბედურება და ძარცვა ქვეყნის წავიდეს და ახალგაზრდა ენერგეტიკით რაღაცა შევესიოთ ამ ქვეყანას და მეც ესე ფიქრობ, გასაკეთებელია. რა ვიცი აბა, როგორც თამაზი ამბობდა ბაჯანტირაძე, რადგან დღეს ესეთი მისი, ასე ვთქვათ, წუხრის დღე აქვს ოჯახში, მოუფთხილდეთ საქართველოს. ესე მართა უნდა მოუფთხილდეთ, რა შეიძლება იცი, აი მართა თაკო, აუხსნელია, არ არის სწორი, არ არის სწორი, რასაც ესენი აკეთებენ და აი მართა გევნებით ხალხო, მე თვითონ გაბრაზებული ვიყავი 2011-ში ვიყავი იმაში, რა ვქვი, ანაკლიაში. იცით რა არის? 10 თუ 12 მილიონის დოლარზეა ლაპარაკი, მარმარილო და გრანიტი და საოცრად საინტერესო ბულვარია გაკეთებული და მიგდებულია, ძაღლები დადიან იქ. არ შეიძლება, იცით, იქ ფულია ჩადებული, ბიუჯეტი. უზარმაზარი ფულია ჩადებული. ჩვენ რაღაცა ხელშემწყობი გააკეთეთ რომ ის რაღაცა იქ აიცი იმის. საქართველო ჩვენი სახლია. რატო აძარცვინებ ჩვენ სახლს? ვინ არიან? თაკო, რიყეზე რაც აშენდა. შემოსეულები არიან ჩვენ საკუთარს, წალკოტს და სახლს შემოესიან. ბიუჯეტი ჩამოვიდა აღმოჩნდა. ბიუჯეტის ქურდები. რატო აძარცვინებთ? შემთხვევით ცოტა გაუგებარია არმე ეს მის და ნუ გავაძარცვინებთ, მე ჩვენი სახლია ეს. ჩვენი სადგომია. მე არ საცხოვრება არ შემეძლია. მე ჩემს გარშემო ესეთი წრე მყავს რაღაცა არც იმათ არ შეუძლიათ და რატო ვაძარცვიებ ჩვენი სახლია და მივხედოთ ჩვენ სახლს მეტი არაფერი. უარგისი ხარ შენ, მომპარავი ხარ, წადი. ფეხი არ ნახო შენი. მართა გასაყრელები არიან? აი ეს რაღაც სერვისის დირექტორი როა, ვიღაცა ლოქოა თუ ვეშაპია თუ ველეშაპია არის. არა, სხვერია დაცვების და იმეების და ეს საწყალი ირაკლის რომ მიესია. ვერ მოუგეთ ის ბიჭი, მეთანაც მართალია და კრიმინალები ხარ სულ ყველანი იქ ვინც ახა და ასობით უსაქმური რო ყოლია. როგორ შეიძლება ამის მოთმენა? მე აი მათ იგებსო სადღაც იძარცვება გამოწერილი ყავთ ადამიანებზე და ის ფული მიდის ჯიბეში. რა ვიცი, რა სირცხვილია. აი არის თაკო, მართა მახარებს ოღონდ ჩემი სტომარი ხარ და დამიჯერეთ ნებისმიერ დღის თემებზე საუბარს, იცით? აი ეს საუბარი ჯობია, იმიტომ რომ ყველაფერი უნდა გვტკიოდეს, მე ყველას მოგიწოდებთ. აი მართა ჯინაზე უნდა მივიდეთ არჩევნებზე და გადავწყიტოთ რა. არ შეიძლება ორ წელზე მეტი რომ ხელისუფლებაში ერთ და იგივე ძალა უკვე ბოროტებას ემსახურებიან, აი ამოწურეს თავიანთი თავი და არეშვებიან ძალაუფლებას, არ არიან სწორი. არ არის ეხლა ისეთ როგორ გითხათ, სულ ამბობ ხოლმე, რა ბძოლაა ეხლა და ეხ არის რუსეთ-საქართველოს ომია. ფაქტიურად ესეა. რუსეთ-საქართველოს ომია და ამ რუსეთ-საქართველოს ომში რაღაცა უნდა ვივაშკაცოთ და რაღაცნაირად მივხედოთ. მივხედოთ ჩვენ სახლს, რომელსაც საქართველო ქვია. დიდი მადლობა თაკო, აი ამ საუბრისას დიდი მადლობა და მე მინდა გითხრათ ხალხო რომ ხვალ ეს ქვეყოლება გირჩის ლიდერი იაკო ხვიჩია. რა ვიცი, აი მე თუ მკითხავთ, იცით, აი ყველას აზრი მოისმინე და გადაწყვეტილება თქვენ მიიღეთ პირველ თვე 2 ოქტომბერს და მაინც გირჩეთ ყველას. ყველა მიდით რა, აი მართა ჯინაზე მიდით არჩევნებზე და შემოხაზეთ რა თქვენ გულს გაუხარდება და მადლობა თაკო რომ დღეს აი მართა საინტერესო და ფასეული თაკო, შენ ხარ საინტერესო ადამიანი და მართალი ადამიანი ხარ. გემშვიდობებით ხვალამდე და მინდა იცოდეთ, რომ აგამზარდიასთან პრინციპში ამ თემებზე იქნება საუბარი. რა სჭირს ქვეყანას? კარგად იყავით, ხვალამდე ნახვამდის.